Pretenzia istoriul cultural memcuidreobaze Genevis discusis bolu raunze de facto samkret Osetis khelisuflebis tsarmomadgenebma okonis triptikonis dabruneba moitkhoves. Murat Giyoevma tsinadadeba im dros tsamoaqena rotsa kartuli mkhare ukanonot dakavebuli mokhalakhebis gatavisuflebas itkhoda. Aghsanishnavia rom es ar aris pirveli shemtkhova rotsa tsaokupatsio rezhimi okonis khatis gadatsemas itkhos. Okupirebuli tskhinvalis pretenzieps politikosebi sasuliero pirebi da istorikosebi ekhmaurebia. Rogoria istoriul ცნობები ხატის შესახებ, რომელიც გორის მფარველად ითვლება, რეპორტაჟი ნიკა გაბლიშვილმა მოამზადა. Სამხრეთ ოსეთის de facto ხელისუფლება ახლა უკვე პრეტენზიას კულტურულ რელიგიურ მემკვიდრეობის შესახებაც გამოთქვამს. Radio თავისუფლების ცნობით დეკემბერში, მაშინ როცა ჟენევის დისკუსიის ბოლო რაუნდზე საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები საოკუპაციო რეჟიმს მის ციხეებში მყოფი საქართველოს მოქალაქეების გათავისუფლებას თხოვდნენ. De facto სამხრეთ ოსეთის ხელისუფლების წარმომადგენელი ამავე შეხვედრაზე ოქონის ტრიპტიკონის დაბრუნებას მოითხოვდა. Სამხრეთ ოსეთის დელეგაციამ დააყენა საკითხი სამხრეთ ოსეთისთვის ხატი ტრიპტიკონის დაბრუნების შესახებ. Ის საქართველოს ტერიტორიაზე უკანონო დააშენახული. Ჩვენ აღვნიშნეთ, რომ ტრიპტიკონის დაბრუნება იქნებოდა მართალია პატარა, მაგრამ მნიშვნელოვანი ფაქტორი იმისთვის, რომ სამხრეთ ოსეთის ხალხს ნდობა გაშენოდა საქართველოს ხელისუფლების მიმართ. Ეს არის წმინდად ჰუმანიტარული აქცია და ხატი უნდა დაუბრუნდეს კანონიერ მეპატრონეს, სამხრეთ ოსეთის ხალხს. Ჩვენ მზად ვართ ამ საკითხზე მანამდე ვილაპარაკოთ, ვიდრე ხატს არ დაგვებრუნებენ. Murat Giyoevis ამ მოთხოვნას უკვე მოჰყვა შეფასებები გორისა და ატენის ეპარქიაში. Მღვდელი გიორგი კარელიძე de facto ხელისუფლების წარმომადგენლის მხრიდან გაკეთებულ განცხადებას საფუძველს მოკლებულს უწოდებს და აცხადებს, რომ გორის მფარველად მიჩნეული ხატი არის ქვეყნის ისტორიული მემკვიდრეობა. Ეს იყო ერთიანი ქართული სახელმწიფოს კულტურული და სულიერი მემკვიდრეობა და არ აქვს მნიშვნელობა სად იყო ეს ხატი რაიონულად პირველ ჯერზე ანუ სადმე იყო თუ ეს იყო ერთიანი საქართველო და ამას ბევრი მაგალითები გვაქვს ჩვენ ამიტომ ნებისმიერი პრეტენზია ამ სახით არის რა თქმა უნდა უბრალოდ მეუღება De facto, სამხრეთ ოსეთის ხელისუფლების მოთხოვნას, რომ ოქონის ტრიპტიკონის ხატი მათთან დაბრუნდეს, ისტორიკოსის მწვავე შეფასება მოჰყვა. Ამბობს, რომ ოქონის ხატი საქართველოში ბაგრატ მეოთხის მეუღლემ, დედოფალმა ელენემ, ბიზანტიიდან მზითვად ჩამოიტანა. მე-12 საუკუნეში კი თამარ მეფემ გორში ოქონის ტაძარი ააშენა და იქ ოქონის ტრიპტიკონის დასვენება ბრძანა. ოქონის ტრიპტიკონი მე-12 საუკუნიდან გორის მფარველ ხატადაა მიჩნეული. მე-11 საუკუნეში, როდესაც ბაგრატ მეოთხე დაქორწინდა ელენე დედოფალზე, რომელიც გახდა ბიზანტიის იმპერატორის ძმის შვილი, და აი ამის მზითებში, როდესაც ის წამოიყვანეს, აი მზითებში იყო ერთ-ერთი ხატი, რომელიც ჩვენს ქვეყანაში ცნობილი არის ოქონის ხატის მიხედვით. ეხლა მათ გონიათ, რომ ეს რატომღაც იყო ოსების. აი, ნუ ეს ხო პარადოქსია რა. Ну, რაშუაში არიან საერთოდ ოსები, რაშუაში არის სამხრეთ ესე იგი ოსეთის ავტონომიური ოლქი და ოქონის ხატი. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როცა de facto ხელისუფლება ოქონის ტრიპტიკონის დაბრუნებას ითხოვს. მსგავსი რამ 2018 წლის შემოდგომაზეც გაისმა. თუმცა საქართველოს ხელისუფლება ამ საკითხის განხილვაზე არც მაშინ ფიქრობდა და არც ახლა აპირებს. საკითხმა ნებათა ხელვა გამოიწვია პოლიტიკურ წრეებში. გათავხედებულია de facto სახელმწიფო და ითხოვს ჩვენგან აბსურდულ რაღაცებს. ცხინვალი არის ოკუპირებული და არალეგიტიმური ხელისუფლება ყავ. ძალით, იარაღის ძალით მიტაცებული ტერიტორია და გენოციდია ქართველების ცხინვალის რეგიონში მოწყობილი. ამიტომ ჯერ მაგთემაზე დაილაპარაკონ, შეიძლება და არაპარაკონ. გაიყვანონ რუსებმა ჯარები და მე ოქონის ხაზზე დანარჩენი მერე უნდა ელაპარაკოს საზოგადოებამ და ისტორიკოსებმა.
Spilos ძვლისაგან დამზადებულ და ვერცხლით მოჭედილ ხატზე ღვთისმშობელი იესო ქრისტე და იოანე ნათლისმცემელია გამოსახული. ხატი ბიზანტიური ხელოვნების ნიმუშად ითვლება და მეათე საუკუნის მიწურულით თარიღდება. ის ცხინვალის მუზეუმში 1925 წელს საქართველოს გასაბჭოების შემდეგ გადაიტანეს, საიდანაც დაიკარგა და ქრისტეს აუქციონზე გასაყიდად რუსეთის მოქალაქემ გამოიტანა. სპეციალურმა კომისიამ მისი საწყისი ფასი 2 მილიონი ამერიკული დოლარით განსაზღვრა. სამი წელი გრძელდებოდა კვლევა და საბოლოოდ ტრიპტიკონი საქართველოს 2004 წელს დაუბრუნდა.